ჯერ არ თქმული სიმართლე. იყო და არა იყო რა, იყო ერთი სახელგანთქმული მონადირე. ერთხელ ჩვეულებრივ წავიდა სანადიროდ. ბევრი იარა, ბევრი კლდეღრე დათელა, მაგრამ ვერაფერი ინადირა. გამობრუნდა შენისაკენ ხელცარიელი და დაღლილ დაქანცულმა ერთი მდინარის პირას შეისვენა. უცბად ველზე ირემი გამოჩნდა. ერთი ორჯერ შეიკუნტრუშა, დატოტვილი რქები შეარხია და ბალახის ძოვა დაიწყო. მონადირემ წამოუწვერა თოფი, ესროლა და გააგორა. რა კი, სამწვადი გაუჩნდა, ხის ძირას ცეცხლიც დაანთო და ირმის გატყავებას შეუდგა. გატყავებისას როგორღაც უნებურად ირემს თავზე გადააფოტა და ლამაზ ქალად გადაიქცა. მონადირე ძალიან დაღონდა. რა ვქნა, ქალად გადაქცეული ხალხში როგორღა გამოჩნდეო. მაგრამ დაღონებითა და წუხილით თავს ვერაფერი უშველა. აიყარა სანადირო იარაღები, თოფ, სასწრაფო, ქამარ ხანჯალი, იქვე ხეზე დაჰკიდა და გასწია უცხო ქვეყნისკენ. ბევრი იარა თუ ცოტა იარა, ცხრა მთა გადაიარა, ცხრა ზღვა გადაცურა და ბოლოს ერთ უცხო ქალაქში შევიდა. ერთი ბებერი ეზოში ძროხას წველიდა. დაინახა ქალი, შეატყო რომ უცხო იყო და გამოელაპარაკა. ვინახარ შვილო, ვისი შვილი ხარ, როგორ გაგიმეტა შენმა პატრონმა რომ ამ უდრო დროს გარეთ გამოგიშვა? ქალმა შესჭივლა, უპატრონო ვარ და სწორედ პატრონს დავეძებ. თუ იმდენ სიკეთეს მიზამ რომ შენთან დამაყენებ, დედად მიგიჩნევ და ერთგულად გემსახურები. ჯანი არ მაკლია და ღონე, და რასაც დამავალებ, ყველაფერს გაგიკეთებ. გაუხარდა ბებერს და ქალი შინ შეიყვანა. დარჩა ქალი ბებერთან ამ დღიდან და მართლა ერთგული სამსახური გამოიჩინა. შორს გავარდა ქალის სილამაზისა და სიყოჩაღის ხმა. მოდი ამ თხოვნელები, მაგრამ ქალი ყველას უარს ეუბნება. ერთხელ ამ ქალაქზე ხელმწიფის შვილმა გამოიარა. დაინახა თუ არა ქალი, გულში მაშინვე სიყვარული ჩაუვარდა. დაბრუნდა შინ და უთხრა მამას. ჩვენს ქალაქში ერთ ბებერს ერთი ლამაზი ქალი ჰყოლია. თუ ის ცოლად არ მოვიყვანე, თავი ცოცხალი აღარ მინდა. ამ ქალის ქება მეფესაც გაგონილი ჰქონდა და შვილს უარი არ უთხრა. მაშინვე გაგზავნა კაცები, მოაყვანინა ქალი და თავის შვილზე ჯვარი გადასწერა. წლის თავზე ვაჟიშვილი გაუჩნდათ. ერთხელ ქალმა თქვა, მოდი წავალ და ჩემს იარაღებს ხეზე რომ დავკიდე, ჩემ შვილს მოუტან. ვაჩუქებო. წავიდა და მივიდა იმ ადგილას, სადაც ირემი მოკლა. ნახა, ირემისა და იარაღებით ისევ თავიანთ ადგილებზე არიან. გადააბოტა ქალმა ირემს შუა წელზე, რომ იარაღებს მისწვდომოდა და უცებ ჭაკ ცხენად გადაიქცა. გამობრუნდა ცხენი ჭიხვინით და მოვარდა თავის სახლში. მთელი სასახლე ფეხზე დამდგარი დახვდა. მეფის რძალს დაეძებნენ. რა იცოდნენ, რომ ეს ჭაკი ცხენი მათი რძალი იყო. დაიჭირეს და თავლაში შეაგდეს. გავიდა ხანი. ცხენი ცხენია, მაგრამ ჭკუა გონება ადამიანისა აქვს. მეფეს უკვირს ამ ცხენის გონიერება და თქვა: ამის ჯიში თუ არ გავამრავლე, არ იქნებაო. და ერთი შერჩეული ულაყი მოუყვანა. დამაკდა ცხენი და წლის თავზე ხვადი კვიცი გააჩინა. გაიზარდა კვიცი და ისეთი რაში დადგა, რომ იმის ბადალი არ მოიძებნებოდა. ერთხელ მეჯინიბე შეჯდა ჭაკ ცხენზე და წყლის დასადევად წაიყვანა. გზაზე უცბად მათრახი გადაჰკრა. ითაკილა ჭაკმა მათრახის გადაკვრა. გადმოაგდო მეჯინიბე, თვითონ მინდორში გაიჭრა და შემთხვევით მოკლულ ირემს გადაახტა. გადაახტა და ახლა ძუ ძაღლად გადაიქცა. გაიქცა მაშინვე მეფის სასახლისკენ. მთელი სასახლე ახლაც ფეხზე დამდგარი დახვდა. მეფის ჭაკს დაეძებნენ და ის კი არიცოდნენ, რომ მეფის ჭაკი სწორედ ის ახლად მოსული ძუ ძაღლი იყო. ძაღლმაც ისეთივე გონიერება გამოიჩინა, როგორც ცხენი იყო და ხელმწიფესა და მთელ ოჯახს ისიც ისევე შეუყვარდათ. ხელმწიფემ თქვა, ამ ძაღლის ჯიში თუ არ გავამრავლე, არ იქნებაო
და ერთი შერჩეული ხვადი ნაგაზი მოყვარა. დამაგდა ძაღლი და წლის თავზე სამი ლეკვი დააგდო. გავიდა ხანი. ამასობაში ხელმწიფის შვილიშვილიც გაიზარდა და სანადიროც სიარული დაიწყო. ყოველ დღე შეჯდებოდა თავის საყვარელ რაშზე, მოხმობდა ძაღლებს და გასწევდა. ერთხელაც ტყეში ერთი კურდღელი გამოუხდათ. გაიკიდა კურდღელს ძუ ძაღლი და იმ მინდორში გავიდა, სადაც ოდესღაც ირემი მოკლა. მიერბის კურდღელი და მისდევს ძაღლი. გადაახტა კურდღელი ირემს კულუსუნზე და გადაჰყვა ძაღლით. გადაჰყვა და ისევ მონადირედ გადაიქცა. მონადირემ დაიჩოქა და ღმერთს მადლობა შესწირა, რომ ბოლოს და ბოლოს ისევ თავისი სახე დაიბრუნა. ჩამოიღო ხიდან იარაღები და ხელმწიფის შვილიშვილის შესახვედრად წავიდა. მივიდა და უთხრა: ბატონიშვილო, მეც მონადირე ვარ, შემიამხანაკე და გამოგადგები. ხელმწიფის შვილიშვილმა ნება დართო. რა იცის ხელმწიფის შვილიშვილმა, რომ ეს მონადირე ძუ ძაღლია, რომელიც ახლახანს კურდღელს გაეკიდა, რომ თავისი საყვარელი რაშიც იმისი გაჩენილი ყავს და თვითონაც იმისი შვილია. შეურთა მონადირეც უფლისწულის მხლებლებს და წავიდნენ. იარეს და ტყეში ერთ ბროლის კოშკს წააწყდნენ. ხელმწიფის შვილიშვილმა ცხენი შეაყენა და მხლებლებს უბრძანა: ქამიგეთ, ვისია ეს კოშკი, ან შინ რა ხალხი ცხოვრობს? წავიდნენ მხლებლები და ამბავი მოუტანეს: თურმე ამ კოშკში მზეთუნახავი ქალი ცხოვრობს. ვინც მის ცოლად შერთვას მოინდომებს, სამი ისეთი სიმართლე უნდა უთხრას, რომ ჯერ არავის ეთქვას და არც დასაჯერი იყოსო. ცეცხლზე ერთი ოქროს ქვაბი უდგას და ქვაბში ოქროს წყალი დგას. ვინც ასეთ სიტყვას ეტყვის, ქვაბში წყალი ადუღდება და ქალი ცოლად გაჰყვება. ხოლო ვინც ვერ ეტყვის, თავს მოჭრის და კლდეზე გადააგდებს. დაიჟინა ხელმწიფის შვილიშვილმა: კიდა თუ არა ის ქალი უნდა ვნახო. უშალეს მხლებმა, მაგრამ უფლისწულმა არ დაიშალა. მაშინ უთხრა მონადირემ: რა კი არ დაგიშლია, მეც ამოყვები. მე გეტყვი ისეთ სიტყვას, რომელიც ჯერ არ თქმულა, არც დასაჯერია და ის ქალი შენ დაგრჩება. გაუხარდა ხელმწიფის შვილიშვილს, გაუშვა წინ მონადირე და წავიდნენ. ერთი მხლებელი კოშკში ააგზავნეს და ქალს შეუთვალეს: სხვათა დახმელეთ და ხელმწიფის შვილიშვილი გეახლათ, რომ ჯერ არტკმული სიმართლე გითხრას და როდის ინებებთ მის მიღებას. ქალმა თანხმობა შემოუთვალა: ახლავე ამოვიდესო. ავიდნენ მონადირე და ხელმწიფის შვილიშვილი და შევიდნენ ქალთან. ქალს მოწმედ თავისი მხლებლები მოეწვია და აქეთ-იქით ჩაემწკრუებინა. თვითონ ოქროს ტახტზე იჯდა და გვერდით გალესილი მახვილი ედო, რომ თუ ვინცობაა ვაჟი დაპირებულ სიმართლეს ვერ ეტყოდა, თავი მოეკვეთა და კლდეზე გადაეგდო. ოქროს ქვაბი და ზედადგარით გვერდით ედგა. მონადირე ქალს და იქ შეკრებილ ხალხს მიესალმა და მოახსენა: ეს ყმაწვილი ჩემი ბატონია. რადგან იგი ძალიან დაღლილია, თუნებას მომცემთ, ამის მაგიერ ჯერ არ თქმულ და არ დასაჯარებელ სიმართლეს მე მოგახსენებთ. ქალმა ნება დართო. მონადირე წინ წამოდგა. ხელი ხელმწიფის შვილიშვილისკენ გაიშვირა და თქვა: დამიჯერებთ თუ არა, რომ მე ამ ჭაბუკის დედა ვარ? თქვა ეს თუ არა მონადირემ, ქვაბ ქვეშ მაშინვე ცეცხლი გაჩნდა. მონადირემ განაგრძო: იქნებ არც ის დამიჯეროთ, რომ ამისი რაშიც ჩემი ნაშობია. ამ სიტყვებზე ცეცხლი უფრო გაძლიერდა და წყალი გაცხელდა. მონადირემ კი განაგრძო: ეგ კიდევ არაფერი, საქმე ის არის, რომ ამისი სანადირო ძაღლებიც ჩემი გაჩინილები არიან. მონადირემ დაასრულა და ქვაბში წყალიც ადუღდა. ამ ამბავმა ყველა განაცვიფრა. თვითონ ხელმწიფის შვილიშვილიც გაოგნებული იდგა. მონადირემ დაწვრილებით უამბო თავისი თავგადასავალი და ხალხმაც საბოლოოდ ირწმუნა. უფლისწულმა მხურვალედ გადაკოცნა მონადირე, მერე ქალი წამოიყვანა და დიდი ქორწილიც გადაიხადა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა.